გაზი ვიჭერს ცივა ჩვენთან დაი ნახეთ რა საქში ხალია და ცივა ძალიან შუქს ვიხდით ვაფშე ასორმოცდაათი ჩვენი ის არის პენსია არის და თულს ვიხდით 120 მე გადავიხადე და რა დამჭი დაკანონებს უნდა გაუკეთონ, აბა როგორ რა დამიკანონეს და ეს გამოემატა სახელად უბრუნდა აფხაზეთის თუ რა? ჩვენ მე მარტო ხალათით გადმოვედი, რომ იქიდან დაჭრი და გლიჯირი ხარ. იმის მერე კაცი არა თავის იმაზე. კაცი უფრო იაფია. 2014-ში იქნებაოდა უკვე თემერვალის თვე. მალე იქნება 15. ოდა თუ შემოგიყვანებენ მადლობელი ვარ და თუ არა და რა ხნა გაჭირებაში ამოხდება სული და ისა და ის რატომ და იქ. То განცხადება შეტანილია ყველაფერი ხელმოწერა ჩვენი ყველაფერი 75 ოჯახია. ოდა აუცილებლად გავაკეთებთ და ახლა წელს სოფლებში დაიწყეს გაზების გაყვანა და აგერ ჩვენ ნეხამებზე ვართ. ხო და რამდენხანია უცით ამ გაზის მას და არ გააკეთეს. და რაშია საქმე არის. შუქზე გითხრა შუქი განახერ წინდა. გუშინ გადავიხადე 182 ლარი. შუქზე რომ ერთი ხაზი მაქვს ჩართული მაქვს. რა მაქვს შემოსავალი? დახმარება ზღებულობ და მეტი არაფერს. ეს ჩაწოლილი იყო ადგილობრივი დახმარება. ცივა აკეთებს.